მართლა შეიძლება მორიგეობა. წყალი საიდან იღებთ? თქვენი წყალი გაქვთ? ჩვენი წყალი. ყველა ქვედანაყოფის. მერე არ მომკითხია რა ვიცი რატო გადაიწვა. მე როგორც ვიცი, ნუ ჰიგიენაზე ეხლა ჩვენ გაფუჭებას ესე იგი რაღაცას დაუმატებთ ეს არის როგორ გასაკეთებელი. რასაც ვცდილობთ ხოლმე რომ შევარემონტოთ. იქ არის პაკეტი იქ. ეს იყო ხო? კი, იქ მეტლახია ეს. ხო, კავშირი მე იმას ხო არ გააკეთეს. ტუალეტები გასაკეთებულია, ელექტრო გასაკეთებელია. ცეცხლება, ცეცხლი. შემოვლის მიზანი ზოგადად არის იმ ინფრასტრუქტურული პრობლემების შესწავლა, რაც ჩვენ სამხედრო ნაწილებში არსებობს. რადგანაც მოგეხსენებათ არის წლის ბოლო, მომავალ წელს ჩვენ გეგმავთ მასშტაბური სამუშაოების დაწყებას, როგორც კვების ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების მიზნით, ასევე საყაზარმე და სამეურნეო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების მიზნით. გარდა ამისა არის მიმდინარე რეჟიმის საკითხები, რომელიც გადაწყდება. მინისტრი ახორციელებს შემოვლას შეიარაღებული ძალების დანაყოფების, მიდის მათი განლაგების ადგილებში, ეცნობა ყოველდღიურ ცხოვრებას, დანაყოფის ყოველდღიურ ცხოვრებას, ასევე ეცნობა იმ პრობლემებს, რომელიც გააჩნია დანაყოფს. აღვივ დახმარება, ძირითადად მაინც პრობლემა მაინც ინფრასტრუქტურულია, რაც ყველაზე მეტად ეხლა გვაწუხებს, რა თქმა უნდა. აგვითქვა დახმარება და გააგრძელებს ეს მსგავს შემოვლებს. იმედი გვაქვს, რომ ეფექტი მალე ეს გამოჩნდება.